Yehovas მოწმეებსა და მერის ზედამხედველობის სამსახურს შორის სასამართლო პროცესი ღიობების ნებადართულ სიმაღლეზე ქვემოთ განთავსების გამო იურისტის გამოუცხადებლობის მიზეზით გადაიდო. Yehovas მოწმეების შეფასე ჩემი სახლის მშენებარე ობიექტზე ფანჯრების 12 მეტრის ქვემოთ განთავსებისთვის ზედამხედველობის სამსახურისგან ღიობების დროულად ამოქოლვას ითხოვენ. Იურისტ შალვა კაციაშვილის თქმით, Yehovas ოფისის მომიჯნავედ მდებარე შენობაზე ღიობების მოწყობა 12 მეტრის ზემოთ იყო შეთანხმებული, თუმცა კომპანიამ შეთანხმება დაარღვია. Მერის ზედამხედველობის პრესამ სახურში განმარტეს, რომ იურისტი პროცესზე ჯანმრთელობის გაუარესების გამო ვერ გამოცხადდა. მოსამართლემ აღნიშნულ სამსახურს საბუთების მოსაწესრიგებლად ერთკვირიანი ვადა მისცა. 10 მეტრის ქვევით არანაირი ღიობის მოწყობის უფლება არ აქვს მაინც, დღემდე რაც არსებობს ადმინისტრაციული აქტები და ჩვენ ვითხოვთ, რომ 7 მეტრზე ნიშნულზე და კიდე დაბლა რაც არის ღიობები, ამისი დემონტაჟი მოახდინო ზედამხედველობის სამსახურმა. ზედამხედველობის სამსახური არასრულებს თავის მოვალეობას, რაც კანონით აქვს დაკისრებული. დღევანდელ პროცესზეც კი არ გამოცხადდა და უამრავი განცხადებების მიუხედავად არნაირ რეაქციას, ასე ვთქვათ, რეაქციის ღირსად არ გვხვდის რა საერთოდ.